ყველა ადამიანს შეუძლია რომ უკეთესობისკენ შეცვალოს სამყარო. და დედამიწების გაკვეთილებით სწორედ ესა ჩემთვის. დედამიწების გაკვეთილები სამი წლის ჩანაფიქრია, მაგრამ ყოველთვის ფინანსური მხარდაჭერა რომ არ მქონდა ეს მიშლი და ხელს, მაგრამ ერთ დღეს რაღაც საოცარი ძალა ვიგრძელი მართლაც ჩემში რაღაც სასწაული ძალა იყო, გამოვედი დილით და მივაწყე მოვაწყე ყველაფერი, ან ძალიან ბუნებრივად ღარიბულად, რომელიც მე პირადად ძალიან მიყვარს და ძალიან ვარ ამის მოტრფიალე, მოვაწყე ყველაფერი ისე რომ ბავშვებს ესიამოვნებოდა, ძალიან მყუდროდ და ანუ ოჯახურ გარემოში იგრძნობდნენ ყველანაირად თავს, რაღაცნაირად ეჭვი მეპარებოდა მე პირადად, რომ ეს მიწის შეზავება და ზოგადად ანუ სცენარის გადარგვა რამე ბავშვებს ისე იქნებოდა საინტერესო, იმიტომ რომ ჩვენ არ ზღუდავს დასაკში ბავშვს, ანუ სამი წლიდან მოდიან ჩვენთან ბავშვები, მაგრამ ამაში შევცდით, ანუ პირველმა გაკვეთილმა საოცარი ემოციებით ჩაიარა. ზოგადად დედამიწა არის ყველა ეს ჩვენი სახლი, ანუ ერთი დედამიწა გვაქვს, რომელზეც უნდა ვიზრუნოთ და ეს ქოთნის მოხატვაც, ეს მცენარების გადარგვაც, ფოთოლზე საუბარი, ყვავილზე საუბარი, ფესვზე საუბარი და ასე შემდეგ ზრუნვაზე საუბარი უკვე ბავშვი ნერგავს, რომ შეიყვაროს დედამიწა და დაიცვას დედამიწა. მე მგონი დღეს არის ყველაზე მეტად დაბინძურებული დედამიწა დინარეებით, მიწით და რა ვიცი, ნებისმიერი კუთხე კუნჭული და არ უფრთხილდებით. ჩემი აზრით ბავშვებს ეს ყოველთვის ემახსოვრებათ, ანუ რაღაც შეიძლება მომენტში დავიწყდეთ, მაგრამ აუცილებლად გაიღვიძებს, როცა დასრულას აქვს მიაღწევს და ჯერა რომ ბევრი ბავშვი გააშენებს ბაღებს, გალამაზებს აივნებს, მოურის მცენარეებს და ეს ჩვენს ქვეყანასაც გალამაზებს.